გამარჯობა. Bonjour. დღეს რა უნდა გავაკეთოთ ბავშვებო? ეს უნდა ესეთ ლამაზი ჭყიალა ბურთებში, წყალის ბურთებში, ორბიზებში უნდა გვაქვს ესეთი კვერცხები და უნდა ამოვიღოთ და გავხსნათ სიურპრიზები. ხო, როგორი ლამაზები. წვანები და გამჭვირვალეები. გავხსნათ თითო-თითოდ, ხო? აბა ნინამ რა კვერცხი აიღო? მაჩვენე. Disney's princessები. აბა ნახოთ შეგნით რა იქნება. დაიცადე მაკრატლით გავხსნით. Maitja Star Wars-ის კვერცხი, Star Wars-ის. რა არის? ესა. აბა მაჩვენე მათე. ვაუ, Star Wars-ის გმირია ეს. აბა მამე. ბრელოჯი. აბა ახლა ნინას ჯერია. აბა რომელი აიღე მაჩვენე როგორია კვერცხი დამანახე. აბა როგორია? გოჭუნა, როგორი ვარდისფერი გოჭუნა, საყვარელი. აბა გახსენე ნინა. გუჭი. კატა. კამფეტი. კამფეტი და რა არის? აბა მაჩვენე. ყვერელი ფისო ნახე როგორი ხო აბა რომელი აბა მაჩვენე როგორია ეს დამანახე რა მაგარია Disney Pixar-ის Cars, მანქანებია. McQueen. არი მათე. აბა ეკრან. ნახე კოლექცია. რა მაგარი. ესა. დასაკრავად. ესა და ხო. აბა დამანახე. დავაკრათ ისინი. დავაწებებ და ბოლოს გაჩვენებთ, ხო? აქეთ დავდოთ მათე. ხო? ნინა, მაიჩია ციცილა. კამფეტები სამაჯურია ეს. აგა მანქანა. სამაჯური რა. ნახე, მაგარი მანქანა. ვერ მოპრიჩე? აია ნინა. გებრიელია? ეხლა აირჩიოს მათენ კვერცხი. აბა რომელი? ეს. აბა გავხსნით რა არის შეგნით.
მოგიხმარო? ეგრე ვერ გახსნა. მომეცი მოგიხმარო? ყოჩი. კამბედი. ვასლეტი ბიჭები. ბრასლეტი არ არის. აბა მაჩვენე. რა არის? ой, კამფეტი, ფერადი კამფეტები და ეს რა იყო? ბეჭე. ათე. აჰა და ნინას აჩუქე. აბა ნინას აჩუქე. გაიკეთე ნინა. აბა გახსენე მათე კამფეტები. ფერად კამფეტები. უნდა დახეცო. გემრიელია? დავსინჯო მეც? მე ვადის ფერმი. კარგი, გასინჯე ნინასაც. აბა ნინა. ეს არის ვენდონელი. ხო, ნინას საყვარელი ლიბერე. აბა ნახე ჩემი რა არის? თოვლის კაცი. დადო შესათამაშო ერთა. აბა დამანახე რა ხატია, მაჩვენე როგორ. აბა მაჩვენე რა არის? აბა დამანახე რა არის? აბა რა იყო? ამაში იყო არა ესეთი არა. ამაში იყო ესეთი. შპილკა. ეს შეიძლება დაიმა ბაყაყი ახატია, ნახე როგორ. აკარზე გამეთეთე. ხო, ნახე. გამეთე. მოგროთ. ასათია. და კიდე რა იყო? ესეთი ბეჭედი იყო შიგნით. პეპელა, მწვანე და ყვითელი რა ლამაზია. ესეც ნინას ვაჩუქოთ, ხო? ნინა გაიკეთე, აბა. მე როგორი ვარდისფერი გოჭია, ვარდისფერი. კედის კამფეტია. აბა მაჩვენე როგორი კამფეტი დავა. ესეთი კამფეტი და ისოდა ავა. აბა მაჩვენე როგორი ძაღლი იყო. გამაჯობა. ავა, გამაჯობა. ავა. გამაჯობა, ავა. გამაჯობა, ავა. გამარჯობა. აბა მართა შენ რომ ეს აერჩიო? ყვითელი. აბა რა ხატია მაჩვენე? აბა გახსენე რომ მოგიხმარო? კამბედი, ნინასნაი კამბედი. ნინასნაირი კამფეტი ამოვიდა სამაჯური, ხო? იჭმება. კაია? გაიგეთ აბა ხელზე. ეს გემრიელი ტკბილი სამაჯური. ეზა წამო? ხო, გემრიელია მიხარი. ხო. წყალი შევიდა შიგნით. ой, მე რამდენი წყალი შესულა. ისე პრინცესების კურნიც. დისნეის პრინცესები. ნახოთ შიგნით რა იქნება, ნინა. ისე პრინცესა. პრინცესა ისე რა პრინცესა? გვინარი. მაჩვენე. ეს ალადინში როა ის პრინცესა, ხო? ესე იგი ჩვენ აქედან ამოგვივიდა კონკია და
ამოგვივიდა ჟასმინი. ონკია, ჟასმინი, თოვლის კაცი. Star Wars'ის ოსოლის დოს. ისრის ხო თოფი ჭირავს. ესეთი. ესეც ეს მანქანა დავაწებეთ რაღაცეები. ესეც. ხო. ეს პატარა შპილკა ბრელობით. ბავშვებმა გადაწყვიტეს, რომ ჩვენ დღევანდელი გმირები ვაბანაოთ ორბიზებში. აპისეც. ხა? ნინა, უნდა აბანაო ორბიზებში. ეს უნდა ლაბანო. შენ სად წავიდნენ? სად დაიმალენ? სად დაიმალენ? სად? აი, სად ყოფილა? აი, აქ ყოფილა, აქ ყოფილა.